روساتما ساكرتولوستويس ساويزو ريجيمي مخسنا غانغارغولبا رومسات خيلي ولاديمير بوتينين ما موعزرا ძალაში დღეს შევიდა რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებით ვე რუსეთ საქართველოს შორის დაინიშნება პირდაპირი ავია რეისებიც ساويزو ريجيمი ساكرتولوستويس რუსეთმა 2000 წელს ამოქმედა და 23 წელი შემდეგ მოხსნა ვლადიმერ პუტინის ეს გადაწყვეტილება გურჯანში გამკითხული რესპონდენტების ნაწილისთვის მიუღებელია ნაწილი კი ამბობს რომ მეზობელ ქვეყანასთან უვიზო მიმოსვლაში პრობლემას ვერ ხედავს დამყრობელ რუსეთი როგორ შეიძლება უვიზო რეჟიმი იყოს დამყრობელ რუსეთს ნუ თუ ეს რა ვიცი ადამიანი არ მეგულება საქართველოში ისეთი რომ ვერა ფიქრობდეს ამას და ვერა აზროვნებდეს ყველაზე საშინელი ის არის იმიტომ რომ ჯერ ისედაც გაუსადლეს ეს შემოწევები არის ამდენ რუსების ახლა ბევრი დაემატებიან რა თუ რომ ეს ქვეყანასთან გვექნება უთედულად ან ნორმალური ბევრად უკეთესია ჩემი აზრით ანუ საუზო რეჟიმის მოხსნა თქვენთვის მისაღებია კი მისაღებია თქვენი აზრით იკეთეს მოკვდა ასრამე ეს რობის ხო როცა ვიყავით და გქონდა ურთიერთობები ხო იყო ხან ნორმალური ხან არა ნორმალური მაგრამ ყოველთვის ხო უნდა ვეცადოთ რომ ურთიერთობები გავაუმჯობესო 20% რომ ოკუპირებული აქვს რუსეთს თუ რაღაც არ დავიწყეს არ დავილაპარაკე და რაღაცა რა იცი კიდე რა გვიპირებს ხო უნდა გავიგოთ არ მივესალმები ნამდვილად აქ ვარ ყოფითი განწყობა და ვარ შეწუხებული აი რა ყველა თავისი აზრი აქვს არ ვიცი როცა ოკუპირებული აქვს ამხელა ტერიტორიები და ამდენი ხანია ეს ქვეყანა აღვიქვით ჩვენ უკვე მტრად იმაჩნია არასათანადო დასკვნის დადებათ ასე ვთქვათ ეშავაჭრო ურთიერთობით რომ ხალხმა თავიანთი მონაპოვარი გაიტანონ და ფასი დაედო ახლა ამ საუზო რეჟიმის ამ გაუქმებას მიესწრებით დიახ ურთიერთობა მე მგონი არ არის კარგი მომასწავლებელი აი რატომ ფიქრობთ ნა ვიცი იმ ისე განადგურა თავისი ხალხი რომ მიწასთან გაასწორა და ჩვენ ვინ ვართ იმისთვის არა საუზო რეჟიმის მოქმედებას არ ძლიერს არ ოკუპანტიც არის მტერიც არის ორთავე რომ ჩვენი ადგილები დაისაკუთრა რის თვინ ამოდენა ხალხს რა წამებენ ანუ საუზო რეჟიმის მოხსნა თქვენთვის მიუღებელია მიუღებელია აბა რა არის